ნადრობიმ რუსეთს, რომელმაც 277 მაჩუკა პოლიცი არ გადამიხტია გოგოსთვის. ისე გაუკეთეს ოპერაცია. მომისმინეთ, მე სააკაშვილის ხმამი ვეცი. ახლა გადავედი ოპოზიციაში, რომ მე მისგან დახმარება ვერ დავინახე. რატომ ხდება ეს? რას მოვითხოვდა ჩემო ჯახში? ბევრი პრობლემა არის, ბევრი გასაჭირი არის და მინდა შევხედე. მე გადაგიჩინეს, мама ჩემი მოკლეს, შეუსენმა. ჩავკლე, ჩავაჭარე. ხალით არ მინახია мама. კი ბატონო, ეს შენ. ხა ბატონო, რატო შენ თავს იმართლე მე შენ? თავს კი არ მიმართლე, პატივისცემა არავის არ უნდა. გაჭაღავ, ჭაღეს. ჯოხები გამიყვანეს ახლა შენი ვაშინის გამოშებულ ხახმა. ბატონოს, სამყონანი ბასილიდან აუშვეს. წაიყვანეს. არ შეიძლება შენი ნერვიულობა სტადი. არ ვიცოდი ნაქცია თუ იყო. მე ბევრამეში მინდა დახმარება. წავიდა ჩემ. დამეხმაროს, კაცო, დამეხმაროს. კაცო, შენ რუსეთს არ მუშაობ. ესე მისმინეთ. მარტო მასუხი გამეცით, სად მუშაობ? არ სად არ მუშაობ. აბა უცხარი მაქავს ყველაფერი ბაღში. ოჯახში რა შემოსავალია? არა, მიწა არა, მიწა. მიწა დაუხნავით ამ ჩამი მიწა ვინც ითხოვა მოდით ახლა და გადაგვიღეთ ორივეს ერთად სურათი ნახოთ მიწა მე მაქ ნათხოვით თქვენ აბა ერთი შევადაროთ ახლა ჩვენ ამას დედა მისგან აიღე დედა უცხოა აკავო სანა შენი ხელები ძმალა არ გამოვა ვერავინდა გეკეთე შენი ხელები ძმალა და ჩემთან გამოვიდეს მოდი შევადაროთ შენი ხელები გამოვიდეს არა მაქ ნერაბიში ბანოსთან არაფერი და გამოვიდეს რატომ შემოდა გამოვიდეს ბანო მომის მე ბანო მე რაღაცა არა მაქვს მე არ ვიცი ისთვის ახალს მაგისთვის მაგრამ მე მერაბიშვილთან პრეტენზია არა მერაბიშვილი ბანო მერაბიშვილთან მე პრეტენზია არა მაქვს თქვენი ბანო ბანო მერაბიშვილი არა მაქვს ბანო გააკრო ახალციხე საქართველო ბანო ახალციხეო საქართველო ვანობა ამიტომ ვანო უნდა გამოუშვა აი საქართველო ეხლა მიიღე დახედე ის მიგაოკეთე ეს შეხედე მერაბიშვილი გამოუშვა ეს არ არის მე ხო ვამბობ რომ პრეტენზია არ მაქვს მერაბიშვილთან მე მაქვს ჩემთან აი ეს ძიძა ძიძა